კვირას თბილისში აღმაშენებელზე ორი აქცია იგეგმება ევროპული საქართველოს სახელწოდებით არარუსულ ფაშიზმს საქართველოში და მათ საწინააღმდეგოდ ქართველთა მარშის ორგანიზატორებისაც რომლებიც პირობას დებენ რომ ევროპულ საქართველოს აქციის გამართვის საშუალებას არ მისცემენ რა მოხდება კვირას თქვენ უყურებთ რეაქციას რომელსაც ყოველ სამშაბათს და პარასკევს წარმოგიდგენთ მე ჟურნალისტი ინგა გრიგოლია გვიყურებთ თევე პირველი მაყურებელი გვისმენს რადიო მაესტროს მსმენელი FM-ზე 94 და 7 გადაცემას ხსნით თათია დოლიძის მამის ალეკო დოლიძის საგანგებო განცხადებით რომელიც მან დღეს რეაქციას გამოუგზავნა მეინთაობას წარმოადგენ რომელმაც სულზე მიუსწრო იმ თბილის ჩემი უფროსი მეგობრის მწერალ გიზო ნიშნიანიძის სიტყვებით რომ თქვა რომელსაც სიყვარულში არ ხავდა ბადალი ახლა კი ვსვამ რიტორიკულ კითხვას რა ხდება ჩემს ქალაქში ვითომ და ქართველი ქალის ღირსების მანდილის დასაცავად გამოსული ქართველი პატრიოტები თვითონვე ასე ბინძურად თავს ესხმიან შვილის გოგონას დარწმუნებული ვარ რომ ის მიგრანტები რომლების წინააღმდეგაც ისინი გამოდიან ამგვარი შეურაცხყოფის მიყენებას ქალისთვის ვერ გაბედადნენ თავის ქვეყანაში ჩემთვის როგორც თბილისელისთვის და ძველი პლეხანოველისთვის ძალიან მტკივნეულია რაც დღეს აღმაშენებლის გამძირზე ხდება მაგრამ ჩვენ ხომ არ უნდა დავემსგავსოთ იმ ჩრდილოელ მეზობელს რომელიც ქართველთა დეპორტირებას მათ შორის ორსული ქალების და ბავშვების სატვირთო თვითფრინავებით ახორციელებდა რასაც არაერთი მსხვერპლი მოყვა როგორც ჩანს ჩვენი ქალები თქვენაირი ადამიანებისგან უფრო არიან დასაცავი. ეს საკითხები კანონით არის დასარეგულირებელი. მარშებით ვერ გადაწყდება. ჩემი აზრით ეს არ იყო მარში. ეს იყო დემარში და ძალის დემონსტრირება იმ თავრობის საწინააღმდეგოდ, რომელიც თითქოს და ამათ მოიყვანეს ხელისუფლებაში. მე ვამაყობ იმით, რომ ვარ ქართველი და არანაკლებ ამაყი ვიქნებოდი, რომ ყოფილიყავი სომეხი, აფხაზი, ოსი ან სხვა ერის წარმომადგენელი, რომლისთვისაც საქართველოს სამშობლო იქნებოდა. მე არანაირი ბიზნესი არ გამაჩნია რუსეთში და არც მოსკოვში დავდივარ სასიმღეროდ, რაც შეეხება ჩემი და თათიას, რუსეთის აგენტებად შერაცხვას, სამშობლოს მოღალატედ ადამიანის გამოცხადებას, ასე უაპელაციო და უარგუმენტოდ, ეს ძალიან მძიმე ბრალდებაა. ამაზე თქვენ აუცილებლად უნდა აგოთ პასუხი კანონის და სინდისის წინაშე. ისე ნუ იზამთ ბატონებო, რომ საკუთარმა შვილებმა თქვენს მამობაზე უარი თქვან და ამ ქალაქში აღარ გეცხოვრებოდეთ. და წერილის ბოლოს იგი მიმართავს საკუთარ ქალიშვილს. თათია, შაურმის თაობის დრო დასრულდა. მე ვამაყობ შენით. შენი მათასობით ახალგაზრდას წარმოადგენ, რომლებსაც ახალი საქართველო ქვია. შეგახსენებთ ეს წერილი გაეროში საქართველოს ახალგაზრდა წარმომადგენლის თათია დოლიძის მამამ ალეკო დოლიძემ გამოუგზავნა გადაცემა რეაქციას. არა რუსულ ფაშიზმს საქართველოში. ამ მოწოდებით კვირას ევროპულმა საქართველომ და მისმა მერობის კანდიდატმა ელენე ხოშტარიამ აღმაშენებელზე აქცია მას მერე დაანონსეს, რაც იქ ქართველთა მარში გამართა თავისი შემდგომი სკანდალებითა და